ორი ახალი პაპკიც განიხილვა. ოჯინი შემოღებული მაქამდე სიმონით დავიწყებ ფანქრებით, სათლელი, რომელიც შეგიძლიათ ჩადოთ. ფანქრებით ერთი ბლოკნოტი მაქვს. კიდევ ერთი ბლოკნოტი მაქვს. ჩემი და ქალების და ჩემი სტიკერები. წებო. სახატავი რვეული და გადავედით პენალზე. პენალი მაქვს. სავსეა. ოქრე ჩხრები. პასტ. სათლელი კიდევ ერთი აქვს. ეს სათლელი. ეს სამი სახაზავი. კიდევ ესეთი ორი საშლელი. ერთი პასტა კიდევ და კიდევ ერთი სათლელი. და ესეთი პენალი მაქვს. კარგად, რომელი პაპკა უფრო მოგეწონათ, დამიწერეთ კომენტარებში.